თითქმის 2 საათია საქართველოს პარლამენტში მინისტრის საათის ფორმაში თეატრალურ ოკეანს უსმენენ. ყველაზე დახურულ უწყებად მიჩნეული სამინისტროს ხელმძღვანელმა გამოსვლა სპორტზე საუბრით დაიწყო. მოგვიანებით კი კულტურის სფეროზე გადავიდა და განაცხადა, რომ 2021 წლამდე გელათში განვითარებულ მოვლენებზე პასუხისგებლობას იხსნის. Კიდევ რა თქვა წულუკიანმა პარლამენტში და რა შეკითხვები აქვთ დეპუტატებს? მარტა ქურასბედიანი აკვირდება მოვლენებს საკანონმდებლო ორგანოში და ის განაგრძობს ახლა პირდაპირ ეთერში საუბარს. Culturis ministrs Rogert Chan sakmaot grdzeli sitqo aqs momzadebuli daiqo sportit saatze metkhan saubrobda Tsulukiani sportze amis shemdeg gadavida kulturis mimartulebit da shesabamisad bunebrivia pirveliwe razets is saubra tea Tsulukianma aris gelatis sakitqi ministris fraza romelits medias albat ditkhans da amaxsordeba aris shemdegi me ministri tea Tsulukiani arageps pasuxs imaze ra khdeboda gelatan daakavshirebit 2021 წლის მარტამდე. Როგორც ჩანს, თეაწულუკიანი იხსნის სრულ პასუხისმგებლობას გელათის ირგვლივ მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. Ის პირდაპირ ამბობს, რომ როდესაც ის დაინიშნა მინისტრად, სწორედ ამის შემდეგ საკმაოდ დიდხანს დიდი დრო დასჭირდა მას და მის მოადგილეს იმისთვის, რომ გამოეკვლია რეალურად რა მოხდა, რა ხარისხით იყო დამზადებული სახურავი, კრამიტები, რა პროცესი მიმდინარეობდა ამასთან დაკავშირებით და როგორც ჩანს ministrs pretenziebi aqs am mimartulebit Tsulukiani ambobs rom ariqo dasuratebuli ardgeboda okmebi ariqo dokumentatsia shevsebuli tu ra protsesebi mimdinareobda rodesats rehabilitatsia daiqes gelatis ariqo srulqopili okmebi da dokumentebi tu ra gaketsda sakhuravis rehabilitatsiis daqebis dros arxdeboda dasurateba arxdeboda aghtsera aseve Tsulukiani ambobs rom chatarebuli აქვს ექსპერტიზა კრამიტს, ორი სახის კრამიტზეა საუბარი და სწორედ ამ დასკვნის შემდეგ უფრო მეტი, უფრო ნათელი იქნება სურათი რეალურად რა პროცესები განვითარდა გელათთან დაკავშირებით. ის ამბობს, რომ არაპირებს აგოს პასუხი სწორედ აი წინა პროცესებთან დაკავშირებით, თუმცა რაც ხდება ახლა ის არის სრული პასუხისმგებელი თელს ამ პროცესთან დაკავშირებით და ასევე გამოეხმაურა თეაწულუკიანი იმას, რომ რატომ არის ასე ვთქვათ ჩაკეტილი და არ აქვს მედიას უფლება გელათის გადაღების. თეაწულუკიანი ამბობს, რომ ის თავად იყო ასული ხარაჩოზე, ხარაჩო არის საკმაოდ სუსტი, შესაბამისად იქ რომ ავიდნენ ოპერატორები, ავიდეს მედია, შესაძლოა რომ სავალალო შედეგები მოჰყვეს ამას. მოკლედ საკმაოდ ვრცელია გელათთან დაკავშირებით მინისტრის განმარტება. მოусმინოთ რას ამბობს კულტურის მინისტრი. Მე მინდა ყველა შევახსენო ჩასაფრებულებს, მეგობრებს, პარტნიორებს, მტრულად განწყობილებს და ასე შემდეგ, რომ გელათის სამონასტრო კომპლექსში პრობლემები დაიწყო 2008 წლიდან და 2020 წლის დეკემბრის ჩათვლით ეს პრობლემები იყო ისეთი, რომლებიც ბევრი წელი გამოდის, რომლებიც არა სამონასტრო კომპლექს, როგორც მას ხშირად ამბობენ და ქართულში ყველა სიტყვას თავისი მნიშვნელობა აქვს, ამიტომ სიტყვები უნდა გამოვიყენოთ ჩემი აზრით დანიშნულებისამებრ. საფრთხე ექნებოდა არა კომპლექსი, იმიტომ რომ ეს არის კომპლექსი და გაცილებით უფრო დიდია, ვიდრე ერთი სამრეკლო ან ერთი ტაძარი, არამედ ძირითადი ტაძრის ერთ ნაწილს. 2021 წლის მარტში ჩამოყალიბდა ჩვენი სამინისტრო, ამიტომ შესავლის სახით მე მინდა გითხრათ, რომ მე უარს ვამბობ, ვაგო პასუხი იმაზე, თუ რა ხდებოდა 2021 წლის მარტამდე. 2008 წლიდან მოყოლებული 2021 წლის მარტამდე პრობლემებზე კულტურის მინისტრი Tsulukiani პასუხს არ და ვერ აგებს. აი, რაზე ვაგებ პასუხს? ეხლა ამაზე ჩაგაბარებთ ანგარიშს. 2021 წლის მარტიდან და ეს ჩემმა ყოფილმა კოლეგებმა კულტურის კომიტეტში ძალიან კარგად იციან, გვადგა ძალიან დიდი ჯაფა და ამაზე მე დაახლოებით საათ ნახევარი ვისაუბრე შარშან თქვენს წინაშე მინისტრის საათის ფარგლებში. პრობლემა იყო ის, რომ როდესაც ძეგლთა დაცვის სისტემა ბოლომდე მოირღვა, ჩვენ მოგვიწია ამ შედეგებთან ბრძოლა.
da răzărunda dașațină, dașațilot, araseriozul a jertbes. Pirueli amotzana, răz găhta ce mi amotzana, iho isrom mravali tuis manzilze, meculia da mercuia rai omomxtari. Arasebov daravitari documente, sul copilitorim documente vi acai tehara, masua situarelco. Orietez rațile din mocolebuli. Arasebov da sul copili ochmi, ochmebi, arasebov da documente vi tu raga getaro de sa huravis reabilitație daitsko. Garda imșem tohi sa tu adamiani, imșem tohi și ministri, omelic, mine daot umzogirti adamiani. Aris jadokari, ishver gamoichnobs ra aris kramitis kvesh tu ar arsebobs dokumentebi, dokumentebi ar arsebobda. Shesabamisat, chven ver vigebdit proektis shesabamisi samushaoebi chatarda tu mokhda raime proektis migma. Is vinc veritsaus exponats veri mushavebs erovnul muzeumshi aseti ganzkhadeba gaaketa dges aseve Tea Tsulukianma amit gamoekhmaura soret is erovnuli muzeumidan gatavisuflebul tanamshromlebs sakmaot mzime braldeba gaajghera dges saparlamento tribunidan ministrma tkva rom 3000-amde exponatia dakarguli erovnuli muzeumidan mimdinareobs am natsilshi shesabamisad mokmedebebi da soret amitom aris amitom akvt upro soret თანამშრომლებს ყოფილის სტატუსი ჩამოთვალამან საკმაოდ ცნობილი მხატვრების ექსპონატები, რომელიც აღნუსხულია რომ არის დაკარგული, ნახოთ რას ამბობს ამ მიმართულებით მინისტრი. Ეროვნული მუზეუმის არაერთ მნიშვნელოვან მუზეუმში ესიცით რომ არის დიდი გაერთიანება დავასრულეთ ინვენტარიზაციის პროცესი. Gheorghe Chitaia სახელობის ethnografiul muzeumului, Shalva Miranashvili სახელობის ხელოვნების muzeumului, Dimitri Shevardnadze სახელობის ეროვნულ galeriasa და Sirnaghis istoriul ethnografiul muzeumului, inventarizații ședegebi, cu acțiune psrom, dar argula dituleba orieta secusa sormoții exponate. Ezaris pacte. Și să vă amisat, esari sara, idea pe pasuhi, ma vrem, idea pe pasuhi, srežim și avat, idea pe pasuhi, ne vom amaze, uprofesorat, visaubo, turatom, aris, zogierti, tanam șomeli, copili, statusit, dres. Esari se certi axna. Vede să ce în gabaria, exponat, idea am exponat sferuvli, vede să am exponat sara cu pasporti, vede să șen, odhmocat, janic, lebidan, uriata, zatic, lidan. Gagzaunili, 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 მას შემდეგ, რაც ministri დაასრულებს გამოსვლას, კითხვა პასუხის რეჟიმში გაგრძელდება პროცესი, ოპოზიციის და უმრავლესობის წარმომადგენლები დაუსვამენ ministrs კითხვებს და ამის შემდეგ უკვე თეა წულუკიანი გასცემს დეპუტატების კითხვის პასუხს. Საკმაოდ გრძელია პროცედურა და რამდენიმე საათის განმავლობაში ministrs მოუწევს რომ დეპუტატების კითხვებს პასუხები გასცეს.